მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ყოფებით ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს აი ახლა საჯარო გაშლა. ტრანსცენდენტური თამაში. თქვენ ეს უკვე იცით, რასაც ნიშნავს. და მე მინდა ტარო გავშალო, უფრო სწორად კარტი. ნუ ტაროს მნიშვნელობით. თქვენ ორ შორის სიყვარული, გრძნობების შედარება. მე მინდა თქვენი გრძნობები შევადარო ერთმანეთს. თქვენი და მისი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მოდით ჯერ შევეკითხოთ, როგორ ხედავს? როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? მოდით შევეკითხოთ, აი ამ დასთას. წითელი და შავი ბრილიანტები შევეკითხოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? დასთა, წითელი და შავი ბრილიანტები. როგორ ხედავს? და შემდეგ ამ პასუხის მერე უკვე მივხვდებით ვიზედაც ვისაუბრებ, ესე იგი თუ ეს რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, ანუ ეხლანდელი მდგომარეობა. ეხლანდელი მდგომარეობის ინფორმაცია თუ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში და ვიზედაც რეზონირდება, მისი იქნება დანარჩენი ამის გაგრძელება. მოგესმით? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას. როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას? აბა ვნახოთ. რა ხდება? აქ ამოვიდა კვერთხების დედოფალი. ეს იგივე მაგიური ქალბატონი, რომელსაც შეუძლია მართოს ეს პიროვნება, თავისი შეყვარებული, თავისი შეყვარებული მამაკაცი, თავისი პარტნიორი. ეს არის დამოუკიდებელი ქალბატონი. საზოგადოებაში გამოსული ქალბატონი, ავტორიტეტული, შეიძლება ითქვას კომპეტენტურიც, აქტიური, ცხოვრებაში აქტიური ქალბატონი. ხშირად აქტერია, ხშირად გათხოვილიო, მაგრამ შეიძლება განქორწინებულიც. ხო, კიდევ წერია მიზანდასახული. აი ასეთი ქალბატონია ეს. თქვენ მოიაზრებით აი ასეთ ქალბატონად. ეს როგორ ზოგადად თქვენი დახასიათება. აბა ვნახოთ ახლა, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. ესე იგი თქვენ მართავთ აი ამ ურთიერთობის სადავეები გიჭირავთ ხელში, გესმით? აქედან გამომდინარე მე შემიძლია ვთქვა, რომ ესე იგი თქვენ აკონტროლებთ, თქვენ მანიპულაციას ახდენთ ამ ადამიანისას, გესმით? ესე იგი ამ ადამიანს როგორი გრძნობებიც არ უნდა ქონდეს, მაინც გემორჩილებათ თქვენ. ხო მიხვდით? ანუ ძლიერი რგოლი ამ ურთიერთობაში ხართ თქვენ. აბა ვნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ვნახოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აი აქ ჩანს, რომ ეს ადამიანი კარგად გრძნობს ამ ურთიერთობაში თავს. შეიძლება იყოს საჩუქარიც მისგან, პატივისცემა, მაგრამ აი რაც შეეხება გრძნობებს, ნუ ჩანს კმაყოფილება მისი მხრიდან. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ რაზედაც უნდა ვისაუბროთ დღეს ძირითადად. ეს არის ჩვენი საუბრის თემა. თქვენ ორ შორის სიყვარული. შეიძლება კიდევ დაგჭირდეს, ამიტომ ასე დავდოთ განზე. თქვენ ორ შორის სიყვარული. გრძნობების შედარება. ხედავთ ორი დასტა, ორივე ერთნაირი. მხოლოდ ქაღალდის ქეშია განსხვავება. აი აქეთ იყოს მაგალითად, თუ გინდათ თქვენი ყავით, აი აქეთ თქვენ, აი ქალი იქნება აქეთ და მამაკაცი აქეთ. ესე იგი თქვენ ორ შორის სიყვარული. ვნახოთ აბა გრძნობების შედარება, ინტერესების შედარება, ტემპერამენტის შედარება, საქმიანობა და სხვადასხვა შეკითხვებს დავსვათ მოკლედ. ესე იგი თქვენ როგორ ხედავთ კარტი? აბა თქვენ
როგორ ხედავთ, მიზანმიმართული ადამიანი, მიზანდასახული, ამბიციური, რასაც დაისახავთ, ის მიყავთ ბოლომდე. თქვენ ჩახართ აი ასეთი პიროვნება. აბა ვნახოთ ის როგორია. ის როგორია, ორიანის კვერთხები. ეს ადამიანი სულ რაღაცა მოლოდინის რეჟიმშია, სულ რაღაცას ელოდება, რაღაც გეგმებს სახავს, მიზანი აქვს, მიზნები აქვს, გეგმები აქვს. და აი რო იტყვენ, აი მოლოდინშია რა. აი ელოდება რაღაცა ხელსაყრელ სიტუაციას და დაიწყებს მოძრაობას. გესმით? აი ამ მოლოდინში გადის ერთი დღე, ორი დღე, ერთი კვირა, ორი კვირა. ვნახოთ აბა. ვნახოთ რა მოხდება. შემდეგ როგორ გიწყობთ ხელს თქვენ სამყარო აი ამ პირად ურთიერთობაში? როგორ გიწყობთ? რამდენად თქვენკენ არის უფრო ზუსტად, რამდენად გიწყობთ ხელს სამყარო აი ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა. ეს რა არის? ეს ამოვიდა შვიდიანის ხმლები. შვიდიანის ხმლები ხო რომ გითხრათ, რომ ძალიან მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა, აი ამ არკანის მიხედვით არ ვიქნები მართალი. იმიტომ რომ შვიდიანის ხმლები ეს არის ენერგიების წაგლეჯვის არკანი, ენერგიების კარგვის, ენერგიების რომელიღაც ხართ ენერგო ვამპირი ერთმანეთისთვის. ერთმანეთისთვის შეიძლება ეს გართმევდეთ ენერგიას თქვენ და შეიძლება თქვენ ართმევდეთ ენერგიას ამას ამ პიროვნებას. აბა ვნახოთ. ესე იგი, მეორე შეკითხვა როგორი იყო? ხო, სამყაროს როგორ მოსწონს აი ამ პიროვნების ურთიერთობა თქვენთან? აბა ვნახოთ. სამყაროს როგორ მოსწონს ამ პიროვნების ურთიერთობა თქვენთან? რა მოვიდა? აქ ამოვიდა პაჟის კვერთხები. მინდა გითხრათ, რომ ზოგადად აი ეს არკანი მოიაზრება როგორც პატიოსანი ადამიანი, რომელიც პატიოსნად ცხოვრობს, რომელიც ამბობს ყოველთვის იმას, რასაც ფიქრობს. მოკლედ ერთგული ადამიანია და აი როგორია, კიდე ვიცით? აი რომ გითხრათ, რომ ძალიან ენერგიებით სავსეა და ძალიან მიზანმიმართული და ძალიან მებრძოლით ხო ავიქნები მართალი? იმიტომ რომ ეს არის უფრო პატიოსანი, ნაბიჯებით მოსიარული ადამიანი. რასაც გააკეთებს ხო, ჯერ გაიფიქრებს, რამის ხომარ ვაფუჭებ, ვინმეს ხომარ ვაზარალებ, სწორია თუ არა ჩემი ნაბიჯი. აი ესეთი პიროვნება ეს. და რაც შეეხება იმას, სამყაროს მოსწონს თუ არა ეს ურთიერთობა, აქ ამოდის, რომ თითქოს სუსტი რგოლია ამ ურთიერთობაში ეს პიროვნება. მოდით კარგით გავაგრძელოთ შემდეგ. აბა შემდეგ გავაგრძელოთ. თქვენი ენერგეტიკა ამ პიროვნებასთან შედარებით. აბა ვნახოთ თქვენი ენერგიები. ო, რა ხდება? დესტრუქციული ენერგია, ემოციური გარღვევა შეინიშნება თქვენთან. ეს არის ძალიან ხშირად გრძნობთ თქვენ თავს უკმაყოფილოდ. თქვენ არ ხართ კმაყოფილი ამ ურთიერთობის, რაღაცა უფრო მეტი გინდათ, გესმით? მეტი გინდათ. შეიძლება ეს უკმაყოფილება ზოგადად მარტო ამ პირად საკითხებთან არ იყოს დაკავშირებული, შეიძლება სხვა რამეშიც. ზოგადად საერთოდ ესეთი ტიპაჟი ხართ თქვენ, ემოციური გარღვევა გახასიათებთ, საერთოდ ემოციური ტიპი ხართ. თუ რამე ვთქვათ, რასაქმესაც დაისახავთ, ის არ გამოგდით, უკვე ხართ აგრესიული, უკვე ნერვიულობთ და ფიქრობთ, რომ აი რაღაცნაირად თუ ნებით არა და ძალით მიაღწიოთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. მოდით ვნახოთ ახლა ამ პიროვნების ენერგოინფორმაციული ველი. ვნახოთ ამ პიროვნების რა მოვიდა აქ. აქ ამოვიდა შვიდიანის კვერთხები. კიდევ გეუბნებით, აი ამ ადამიანის რაღაცა პატიოსანი სულები ჩანს. ფინანსური მიმართულებით ამ ადამიანს ცოტა არ იყოს, მეტი ძალისხმევა სჭირდება, რომ რაღაცას მიაღწიოს. გესმით? და აი ფინანსური სიტუაციების მხრივ თქვენ უფრო გამოგდით, თქვენ უფრო მიზანმიმართული ხართ და თქვენ უფრო მებრძოლი ხართ. ეს უფრო აი რო ვიტყვით ხოლმე, საწყალი ადამიანია. ძალიან საწყალიც არ არის, მაგრამ თქვენთან შედარებით უფრო რაღაცა სუსტი რგოლი ჩანს, გესმით?
აი აქ ჩანს მისი ძალისხმევა, რომ რაღაცას მიაღწიოს და რაღაც ბევრ წინააღმდეგობებზე უწევს მას ბრძოლა და გადალახვა, ამ წინააღმდეგობების გადალახვა. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ, შევეკითხოთ. რა შეიძლება მოიფიქრეთ, მოვიფიქრებ და ჩავთავ შემდეგ ვიდეოს. მოვიფიქრე ასეთი შეკითხვა. რა ინტერესები აქვს ქალბატონს გულში, აი ამ მამაკაცის მიმართ? ვნახოთ, აბა თქვენ ხო აქეთხართ ქალბატონო და მამაკაცი აქეთ. აბა ქალბატონს რა ინტერესი აქვს მამაკაცის, მამაკაცის შეყვარებულის, უბრალოდ თავის პარტნიორის მიმართ? ინტერესი. ვნახოთ, აბა ეს რა არის? ეს არის ათიანის თასები, ათიანის გულები. თქვენი ინტერესი არის, რაც შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს ეს ურთიერთობა და თქვენი რიტუალი ოცნება არის, რომ თქვენ იყოთ ერთად. დაოჯახება, დაოჯახებაზე ფიქრობთ თქვენ. და ეს არის თქვენი სერიოზული ჩანაფიქრი. სერიოზულად ფიქრობთ ამაზე. აბა რამდენად არის, რა ინტერესი აქვს ამ ადამიანს თქვენგან? აბა ვნახოთ, რა ინტერესი აქვს ამ ადამიანს თქვენგან. ეს რა არის? ოთხიანის კვერთხები. რა ინტერესი აქვს? იცით რა არის? ამ ადამიანსაც აქვს ინტერესი, რომ აი ეს ურთიერთობა უფრო განვითარდეს, გასერიოზულდეს და ბედნიერად იყოთ. ამ ადამიანსაც აქვს იგივე ინტერესი და იგივე ჩანაფიქრი. შემდეგ. შემდეგი შეკითხვა მოდით იყოს ასე. როგორ გიმართლებთ თქვენ ზოგადად ცხოვრებაში? როგორ გიმართლებთ? აბა ყველაფერში ვიძახი. აი როიტყვენ ხოლმე მაგათად ბედი აქვს ამ ადამიანსო. აი რამდენად იღბლიანი ხართ? აბა როგორ ხედავთ? რამდენად იღბლიანი ხართ ზოგადად? რამდენად იღბლიანი ხართ? იღბლიანი ხართ თქვენ უფრო ფინანსურ საკითხებში. დიახ, იღბლიანი ხართ თქვენ უფრო ფინანსურ საკითხებში. აქ ჩანს სამიანის კვერთხები. ჩანხართ ძლიერი პიროვნება, მიზანდასახული პიროვნება და შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ცხოვრებაში აი რაღაც ახალი ციკლი იწყება, ახალი ეტაპი იწყება, ახლად იწყება. რაღაც თითქოს ფინანსური საკითხი, თითქოს რაღაც ახალი სამსახური ჩანს, რაღაც უფრო მეტად გაძლიერება ჩანს ფინანსური მიმართულებით. აბა ვნახოთ ამ მამაკაცს როგორ უმართლებს ცხოვრებაში. როგორ უმართლებს? ეს რა ხდება აქ? აქ ჩანს, ნახეთ რა ხდება ახლა. ქალი, ზოგადად ქალი, მისთვის არის გაგეცინებათ ახლა რასაც ვიტყვი, ექსპლუატატორი. მის ცხოვრებაში ქალი ზოგადად არის ექსპლუატატორი. ამ შემთხვევაშიც თქვენ მოიაზრებით ამ პიროვნებასთან მიმართებაში როგორც ექსპლუატატორი, მაგრამ იცით რა ხდება? მოდით ახლა მე მაინტერესებს, უნდა აი აქვე ჩავეკითხები, რამდენად მოსწონს ეს სიტუაცია. იმიტომ რომ არიან მამაკაცები, რომელთაც მოსწონთ ეს გესმით, ბძანებელი ქალთან ცხოვრება, ბძანებელ ქალთან ცხოვრება მოსწონთ და ხიბლავთ. აბა ვნახოთ, რამდენად მოსწონს ღმერთო ჩემო. მოსწონს კი არა, გიჟდება ასეთ ურთიერთობაზე. ნახეთ, ეს ამ ადამიანს აძლევს ენერგიას, სიძლიერეს, სიმყარეს და თქვენ ხართ ამ პიროვნებისთვის ერთგვარი საყრდენი, გესმით? იმის მაგივრად, რომ თქვენთვის იყოს ეს პიროვნება საყრდენი, თქვენ ხართ აი ამ მამაკაცისთვის საყრდენი, გესმით? თქვენ იმდენად მნიშვნელოვანი ხართ ქალბატონო, აი ამ მამაკაცისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხართ. შემდეგ, ესე იგი, როგორი შეკითხვა იყო? იღბალი, ხო? როგორ გიმართლებთ ცხოვრებაში? კი ბატონო, ეხლა შევეკითხოთ, როგორ გაგიმართლებთ? როგორ გაგიმართლებთ მომავალში? აბა ვნახოთ, მომავალში ძალიან შორ პერიოდზე არ გავშლი, სადღაც ნუ ორი წელი დაუშვათ იყოს, ორი წელი იყოს. როგორ გაგიმართლებთ უახლოეს ორ წელიწადში? ვნახოთ, აბა თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, მე მგონი ხედავთ ხო? და ვიდეო აიტვირთება YouTube-ზე ყოველგვარი რედაქტირების გარეშე. აი ესევე ავტვირთავ. ესე იგი, აქ ჩანს, როგორ გაგიმართლებთ თქვენ უახლოეს ორ წელიწადში? აქ ჩანს ცხრიანის მონეტები. ცხრიანის მონეტები, ეს არის ადამიანი, რომელსაც უმართლებს ფინანსურად.
თქვენ გიმართლებთ უფრო ფინანსურად და შეიძლება ითქვას, რომ უფრო გაინტერესებთ თქვენ ფინანსური გამართლება, იცით? თქვენთვის პრიორიტეტული არის კარიერული წარმატება და პირადი საკითხებიც იყოს სასხვათა შორისოთ იყოს რა, რას გიშლით, ხო? იყოს თავისთვის, აი რაღაც აი ესეთი მიდგომა გაქვთ. თორემ თქვენთვის უფრო მნიშვნელოვანია პირადი საკითხები. აბა ვნახოთ ამ პიროვნებას, როგორი იღბალი ექნება მომავალში, როგორ გაუღიმებს ბედი. აბა ვნახოთ რა ჩანს აქ. აქ ჩანს ექვსიანის ხმლები. აბა გავიხსენოთ რა არის ექვსიანის ყვავი და ექვსიანის ხმლები. ექვსიანის ხმლები, ეს არის მიგრაცია, ან შეიძლება თქვენი ურთიერთობიდან გადის ეს ადამიანი, ან შეიძლება სხვა ქვეყანაში მიდის. ზოგადად რაღაცა ცვლილებების პერიოდია, უახლოვეს ორ წელიწადში. შეიძლება ეს პიროვნება ან თქვენი ცხოვრებიდან გავიდეს, ანუ რა ხდება, იცით? რაღაც აი ცვლილებები ხდება ადამიანის, ვიღაცა გადის, ვიღაცა შემოდის, მაგრამ აქ უფრო გასვლა, იმიტომ თქვენ ორზე ვსაუბრობ. გასვლა შეიძლება საერთოდ გადიოდეს ამ ურთიერთობიდან, შეიძლება მიდიოდეს უბრალოდ რაღაცა დიდ გზაზე, მიგრაციაში, ასე ვთქვათ, ემიგრაციაში. ხო, ეხლა შემდეგი შეკითხვა მე მაინტერესებს, ასეთი: თქვენი გრძნობები, რამდენი წუთია რაც ვსაუბრობთ? 16 წუთი, ხო? თქვენი გრძნობები ვნახოთ აი ამ პიროვნებს, ქალბატონზე ვეკითხები ახლა დაროს. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. ამოვიდა ეს რა არის? ხუთიანის მონეტები. კიდევ გეუბნებით, თქვენთვის პრიორიტეტული არის უფრო ფინანსები. აქაც გამოჩნდა თქვენი ფინანსური მხარე. რაც შეეხება თქვენს გრძნობებს, ეს თქვენი გრძნობები ორ წელიწადში ისე გაწვდება, როგორც აი რა გითხრათ, და შეიძლება ორ წელიწადში აღარც გახსოვდეთ. ეს ეხლა გაქვთ ეს გრძნობები და ეს ინტერესი ამ ადამიანის მიმართ, თორე ორი წლის მერე უკვე თქვენ რაღაც ისე მობეზრება ჩანს, იცით? აი ამ ადამიანის. აბა ვნახოთ, ისე მეწოდება ეს კაცი, მეწოდება თქვენზეა ჩამოკომწიალებული და თქვენ თუ დაშორდებით ამას, ხო, ამ პიროვნებას, მისთვის დიდი დანაკარგი იქნება, ისე რომ გაითვალისწინოთ. აბა ვნახოთ, ესე იგი, რა შეკითხვა იყო? ხო, გრძნობები. ესე იგი, თქვენი გრძნობები, ესე ჩანსო, თქვენი გრძნობები უფრო ფინანსური სკენარი მიმართული და რაღაცა სიყვარული და გრძნობები, ნუ რაღაც აუცილებლობამდე გაქვთ დაყვანილი, თითქოს აი ეს აუცილებელი რომ იყოს, თორე ისე სურვილი მაინც და მაინც არ გაქვთ. შეიძლება რაღაცა მომენტებში ხელი შემშლელიც კი იყოს სიყვარული და ვიღაცა, ნუ მამაკაცის ყოლა თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ იმდენად გადართული ხართ თქვენ კარიერულ საქმიანობაზე. ხომ გამიგეთ? აბა ვნახოთ ახლა ამ ადამიანის გრძნობა თქვენს მიმართ. ამ ადამიანის გრძნობა მომავალში. ცხრიანის მონეტები ჩანს ამ ადამიანის გრძნობა. Ну, იცით რა არის, რაც არ უნდა მოინდომოს ამ ადამიანმა, ის მაინც ჩანს ორი წლის მერე მარტო უკმაყოფილო თავისი ცხოვრებით. ასე ვთქვათ, აქაც გამოჩნდა თქვენი ინტერესი უფრო ფინანსური თვალსაზრისით და აქაც მამაკაცთანაც გამოჩნდა, რომ ის არის თქვენგან შორს მარტო. ეს შეიძლება განპირობებული იყოს მიგრაციით, შეიძლება, და სულაც არ იყოს აქ შუაში მაგალითად სიყვარულის განელება. გესმით? შეიძლება მიგრაცია ჩანდეს უბრალოდ რაღაცა საქმის გამო თქვენი დროებითი დაშორება, შეიძლება ესეც იყოს. იმდენად ყოველდღიურად ისე იცვლება ყოველდღიური ცხოვრება და ინფორმაციები ისე იცვლება, რომ აი ვერაფერს ვერ დაგეგმავს ადამიანი სამომავლოდ, რომ თქვათ, აი ესე ვიქნები, ამას გეგმავ, ესე მეკნება, ესე ამას ესე გავაკეთებ. აი ძალიან არაპროგნოზირებადი სიტუაცია, ხო ხვდებით? ზოგადად, ხო, და
ახლა წინასწარ ძალიან ნუ დაპროგრამდებით ამ ინფორმაციით, კიდევ გეუნებით, შეიძლება მიგრაცია ჩანდეს ამ ადამიანის, შეიძლება დაშორება ჩანდეს. ორივე შემთხვევაში ამ ადამიანის გულისწყვეტა ჩანს, იცით? გულისწყვეტა, რომ ამ ურთიერთობიდან გადის. აბა ნახოთ, მე მაინტერესებს დავსვავ ახლა შეკითხვას, რომელი არკანით დავსვა. მოდით, აი ამ ნეიტრალური არკან დასტით დავსვავ შეკითხვას თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივაზე. ზოგადად გრძელვადიანი პროგნოზი ნახოთ აბა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა დაოჯახებას გულისხმობ მე. აბა ნახოთ. აბა ვნახოთ დაოჯახებას როგორ ხედავს. რა მოვიდა ეს რა არის? ეს არის სამიანის კვერთხები. ჯერ ყველაფერი ახლა იწყება. აი ასეთი ინფორმაცია. აქ არ ჩანს დაოჯახება, უბრალოდ ეს ურთიერთობა არის განვითარებადი და რა ხდება, იცით? მინდა გითხრათ, რომ თქვენი ურთიერთობა განიცდის რაღაც სირთულეებს, იცით? აი რაღაცა ბარიერებს უნდა გაცდეთ. ეს ბარიერები თქვენ გიშლით ხელს ურთიერთობაში. თუ ამ ბარიერებს ასე ვთქვათ, აი როგორც შეჯიბრებაზე სპორტსმენები რო ახტებიან იმ რაღაცა გადასახტომებს, ხო? თუ თქვენ ამ გადასახტომებს, რასაც ცხოვრება გიმზადებთ, წარმატებულად გადაახტებით, თქვენ იქნებით ერთად. გესმით? თუ თქვენი სიყვარული თქვენი ურთიერთგაგება თუ გაუძლებს ამ დაბრკოლებებს, ამ წინააღმდეგობებს, თქვენ იქნებით ერთად. რაღაც აი ისეთი არკანი ამოვიდა. მოდით ვნახოთ აბა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. არა, ეხლა სხვა ფორმულირებით დავსვავ. როგორ ხედავთ თქვენ ტარო? თქვენ ერთ ჭერ ქვეშ მარადიული ცხოვრებით, ხანგრძლივი ოჯახური ცხოვრებით, როგორ ხედავთ? აი ნახეთ. აქ არის დიდი შანსი. ეს არის როგორ გითხრათ, სიახლოვე და აქ ჩანს წარმატება, სხვადასხვა ფინანსური წარმატება ჩანს, იცით? რაღაც თითქოს თქვენ ერთად რაღაცა საქმეს იწყებთ. აი რაღაცა წარმატება ჩანს ფინანსური. აბა ნახოთ, მე მაინც მაინტერესებს თქვენი ერთად ყოფნა მაინტერესებს. ერთად ყოფნაში გიშლით ხელს. კიდევ გეუბნებით, აი ხელი შემშლელი ფაქტორები გაქვთ ძალიან ბევრი. და ერთად ყოფნაშიც გიშლით ხელს ვიღაც. ეხლა უკვე პიროვნება გამოჩნდება მომავალში, მაგრამ თქვენ არ შეგეშინდეთ. თუ თქვენ ორში იქნება ძლიერი გრძნობა, ძლიერი ურთიერთი ინტერესი, მაშინ ვერავინ და ვერაფერი ვერ დაგაშორებთ. ეს დაიმახსოვრეთ. ვერავინ და ვერაფერი ვერ დაგაშორებთ. კარგად გახსოვდეთ აი ეს პრინციპი. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ჩვენი საჯარო გაშლის თემა. თქვენ ორ შორის სიყვარული, გრძნობების შედარება. შევადარეთ თქვენი გრძნობები, თქვენი მისწრაფებები, თქვენი მენტალური სფერო, თქვენი ინტერესები, თქვენი მგონი ტემპერამენტი შევადარეთ ერთმანეთს. მოდით ტემპერამენტით შევადაროთ ერთმანეთს. ნუ აშკარად აქ ადამიანი მამაკაცი ცოტა უფრო იცით როგორი ჩანს, აი უფრო მელანქოლიკი რაღაცა, ესეთი ქოლერიკი რაღაცა. თქვენ უფრო სანგვინიკი ხართ, ეს აშკარაა. აი ნახეთ, ადამიანი რომელიც უფრო გრძნობებით მოქმედებს, ეს არის მამაკაცი გრძნობებით. მაშინ მასში ვითარდება, მას სურს რომ განვითარდეს ეს გრძნობები. ხელს უწყობს, გესმით? ხელს უწყობს თვითონ სურს რომ განვითარდეს. მაგრამ კიდევ გეუბნებით, რაღაცა ჩანს, აი მიგრაცია და მიგრაციის დროს მისი გულისწყვეტა ჩანს. ნუ ეს არის ალბათ დროებითი ამბავი. ხო. და აბა ნახოთ თქვენი ტემპერამენტი როგორ ჩანს. თქვენი ტემპერამენტი ახალგაზრდა ქალი, როგორ შეიძლება იყოს, დაინტერესებული მამაკაცით და გრძნობებით, აი ისეთი. ისეთი ხართ ბუნებრივად. აი ესეთი შეყვარებული
ქალბატონი, რომლისთვისაც პრიორიტეტული არის ისევ და ისევ გამოჩნდა ფინანსები. Აი ასეთ შემოკარგებო, ასეთნაირად გამოიყურება. Დაგანახოთ, როგორ გამოიყურება. Აი ასე, ასე დაგანახებ. ხედავთ. გვინდა აი ესეთნაირად. Აი ესე გამოიყურება მშვენიერი კარგი ინფორმაცია, მშვენიერი. დაგანახე, კარგად. Ну, араушас. აი ანდა ასე დაგანახეთ, აი ნახეთ. ეს არ ჯობია. აი ეს არის ის ინფორმაცია თქვენთვის, ეს არის ქალბატონის ინფორმაცია და ეს კი მამაკაცის ინფორმაცია. მამაკაცის, რომელიც არის უფრო სუსტი რგოლი, იმეორებთ ამ ურთიერთობაში, სუსტი რგოლი. მისი ემოციები ჩანს და მისი მონდომება რომ ფინანსურად რაღაცა ცოტა რაღაცას მიაღწიოს. ძალისხმევა. იცით რა არის, რაზედაც მას უწევს ძალისხმევა, იგივე საქმე შეიძლება თქვენ ძალიან ადვილად გამოგივიდეთ. გესმით? აი რაღაცა შნო. ამ ადამიანს მაინცამაინც არ აქვს უნდა თქვენ უფრო გამოგდით. ხო ხვდებით რას ვამბობ? აი ესე. ხო, კარგით, დღეს ამით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ტაროსთვის არის საუცილებელი მადლიერების გამოხატვა, ჩემთვისაც როგორც სამოტივაციოთ და ტაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 599577343. ვიდეოს ქვემოთ არის მოცემული ინფორმაცია, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვიდეოს არის საშუალებით, ან აპლიკაციებია ჩამოთვლილი. რომ ვიდეოს არის საშუალებით ჩვენ დავუკავშირდეთ ერთმანეთს და გავისაუბროთ. თქვენსავე შეკითხებზე გაიშლება ტარო და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით ინდივიდუალურად იმ შეკითხებზე, თქვენსავე შეკითხებზე იქნებით გაძლიერებული, ანუ გაფრთხილებული. აი ესე გვაფრთხილებს ჩვენ ტარო ყოველდღიურად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და სიგეთით სავსე დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.